ამის საშუალება ჩვენ არ არის, მაღაზია არ არის, ბატონო დავით. აბა ვერ გავიგე, ეს სავალდებულო, გინდა თუ არა 5 გადავთვალოთ. რატო არ შეიძლება რომ 4 გადათვალო, მერე კიდე 4 გადათვალო, მერე 3 გადათვალო რა. ანუ რაში ვთქვათ, ვერ ასწრებენ 5-ის გადათვლას. საერთოდ ვერ არის სესია. არა, ვერ გამიგე. იმპირაში ვთქვათ, ვერ ასწრებენ მეთქი. არაფერი, მაშინ უნდა გადავწიოთ და გადავწიოთ. და აბა შედავოცულო, ხვალ ესე იგი, რო დაიწებენ დათვლას, შეიძლება გამოვიდეთ და ვთქვათ რომ ყველა ვარიანტში 5 ვერ ასწრებენ, ან შეიძლება ერთ დღეში დაამთავრონ 10, მე არ ვიცი. ეგ არ ვიცით. ამიტომ რატო გამათო? როგორ ერთმანეთთან იმის საშუალება არ აგვაქვს, რომ ესა რაფე 6-თვიან კომისიაში პლუს მინუს 1 დღე აიღო და დაიმატო. ორ ფაქტორზე იყო გამახვილებული ყურადღება. ერთი რომ არა, ესეთი რამეები არ პროგრამირდება, იმიტომ რომ მე ცხოვრებაში არ არ მიმშავია იმას. ერთი რაზეც იყო გამახვილებული ყურადღება, ბატონ დავით. ბატონო, რატო აპროგრამირებ ფოგინა თუ არა? ერთი რაზეც იყო ყურადღება გამახვილებული. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ უბნის გადათვლა მიმდინარეობს, შუა პროცესშია და 6 საათი მოვიდა პირობითად, რომ თქვათ და ვამბობთ, რომ ეხლა გავჩერდეთ. ხო. და ხვალ გავაგზავნოთ. ანუ ის უბანი ყველა შემთხვევაში უნდა იყოს დათვლილი ბოლომდე. ეს ცალსახა. უბანი შუაში გაწყვეტა არ შეიძლება. ხო, ამაში მე თანხმობთ. აბსოლუტურად. კი. აბა სხვა რა არის? მეორე თემა იყო ესეთი რაღაცა, რომ უფრო, ასე ვთქვათ, ანუ იგივე იმ თვლელების მდგომარეობაშიც რო შევიდეთ, ეს არ არის იოლი პროცესი დამეთანხმებით და ამას ჭირდება არა მარტო ეს უბრალოდ გადათვლა, ამას ჭირდება შესაბამისი უნარები. რატო შევარჩიეთ ეს ადამიანები? იმიტომ რომ ისინი არიან პროფესიონალები და იციან რასთან აქვს საქმე და იციან როგორ ამოიცნონ სწორი ბიულეტენი, როგორ ამოიცნონ ბათილი და ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია ერთი ჩვენ არ შევხვედრილყავთ მათ და არანაირი კომუნიკაცია არ ხოთ. მოცულობაც არ ვიცით. არა, არა, პირდაპირ ვიწყებთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები მოდიან თავისი საქმის გასაკეთებლად. იმის იქით ჩვენ არც მანამდე და არც მის შემდეგ ამ ადამიანებთან ჩვენ არანაირი რაიმე კონტაქტი არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან კონკრეტული ფუნქციის განსახორციელებლად. იმის იქით ჩვენ მათთან არ გვაქვს კონტაქტი. ამიტომ მოვლენ ისინი 10-ის ნახევარზე ალბათ უკვე, ან 10-ისთვის და 10 საათზე ჩვენ ვიწყებთ ამ პროცესს. უბრალოდ საქმე იმაშია, რომ შესაძლებელია. არ ვიცით, არა. უბრალოდ ისე არ მოხდეს, რომ არ უნდა გავწყვიტოთ. მართლა ამაზეა თელი შეთანხმება. უბნის გაწყვეტა ვერ მოხდება. სპირობითად მერე ხო აღმოჩნდა რომ მართალი მიხარ. თელი დღე რომ ორუბანს მოვანდომოთ, ჩვენ დაგჭირდება დამატებითი სხვადასხვა უბანზე სხვადასხვა რაოდენობა. კი, რა თქმა უნდა. ამიტომ შეიძლება ხვალ ის 5 უბანი შეიძლება იყოს ძალიან მოცულობითი. მოცულობითი. ანტირიქით. კი ბატონო. აი ეს შეიძლება თითო უბანი ერთ საათში დათვალოს. ისიც რა არის ეს? მე ყოველთვის მხარი დამჭერი, არასდროს ინამდეგი არ ვიყავი პარლამენტიო 9-მდე მომშაო თუ 10-მდე და საერთოდაც რა, ჩემს პროფესიიდან გამომდინარე, ხშირად ღამის პირველამდე და 2-მდე მომშავე, მაგრამ ესე როგორ შეიძლება რომ მე მოვთხოვო მოწვეულ ადამიანს? საერთოდ 8 საათზე მეც ვამბობ, დღეში მომშაო 8-ზე მეტი მეტი და რო გითხრას არა გაგუფლება ხო მართალი? მართალი იქნება აბსოლუტურად. ხო და აი ახლა მე რაც გითხარით, 10-დან 18-მდე ჩემ სახში 8 კეთარამდე არ ვიცი. მეტი რა გინდათ? აი გეტყვი უბრალოდ რომ 8 საათია თული სოდო ვარ კაცო. ეხლა იმის გამო რომ ვინა თუ არა ორ დღეში უნდა მოვჭე? კარგი. ამაზე ეხლა მე მგონი დროს ყვილად კარგავ. ხო, ამიტომ საერთოდ არ იყო ეს თემა სალაპარაკო. ჩვენ ხვალ დავიწყოთ 10 საათზე, ნახოთ პროცესები როგორ განვითარდება. 10 საათზე ჩემ ბლოგს მე ვთხოვ რომ არ გაცხდეს და 18-ამდე დასრულდეს უბანი. არა, 2-დან 3-მდე უნდა გავაკეთოთ შესვენება, იმიტომ რომ ამ ადამიანებს ელემენტარულად საკვების მიღება სჭირდებათ, დასვენება სჭირდებათ. ეხლა ეს ჩვეულებრივი ადამიანური ფაქტორია. ჩვენ ხო ხარისხზე ვხდებით შესაძლებელი. კი, ჩვენ ხო ხარისხზე ვართ ორიენტირებული. ჩვენ ეს ხალხი და საკუთარი თავი იმისთვის ხარ გვინდა რომ მთლიან გადავიწვათ. ხო, ამიტომ 3-დან 14-მდე შესვენება. არა, 14-დან 15-მდე. ხო. 14-დან 15-მდე. 14 საათზე გააჩერებენ ესენი. არა, ერთი წინადადება მექნება, ერთი წინადადება მექნება, ბატონგივი. 13-დან 15-მდე. 13-დან 14-მდე ადრეა.
რატო ერთ წინადადება მექნება რამდენად მისაღები იქნება. მე უკვე ვთქვი, რომ ამ 20 უბნიდან ყველა უბანში სხვადასხვა რაოდენობის ამომრჩეველია. შეიძლება ერთში იყოს 500, მეორეში იყოს 1500. ამიტომ თუ ეს შესაძლებელი იქნება, ხვალ თქვენმა ჯგუფმა აირჩიოს ის უბნები, სადაც ნაკლებია ამომრჩეველთა რაოდენობა, რომელიც ჩვენ მოგცემს საშუალებას 18 საათამდე დაამთავროთ თქვენ. თუ არა და მაშინ ბოლომდე უნდა მივყვეთ ამას, როგორც მოლაპარაკებული ვარ. მე უბრალოდ ხვალ ხვანდელი შესვენება შეგვიძლია. ბატონებო, ბატონებო. ეხა პირველიდან ორამდე გვინდა შესვენება თუ ორიდან სამამდე ჩვენი გადასაწყვეტია. ხო, ანუ 10-დან პირველამდე 3 საათია პირობითად და 3-დან 6-ამდე 3 საათია. ამიტომ უბრალოდ მეთხოვნა მაქვს, რომ ზეგ ისე ვთხოვე იურიდიულ კომიტეტს, ერთი საკითხი გამაქვს უფრო სწორედ საკანონმდებლო ინიციატივა ფრაქციის სახელით, რომელიც ადამიანის უფლებათა კომიტეტზე გამოვიტანე, რომ 2 საათზე იწყება ზეგ სხდომა, ხვალდელ შესვენებაზე გნებავთ პირველიდან ორამდე იყოს, გნებავთ 2-დან 3-მდე, უბრალოდ ეხლავე შევთანხმდით. 6 საათზე შეგვა. მაშინ ხვალ გავაკეთოთ პირველიდან ორამდე და ზეგ თხოვნა მექნება, რომ 2-დან 3-მდე, იმიტომ რომ 2 საათზე მე უნდა გადავიდე კომიტეტზე, საკითხი გავიტანო და დაგიბრუნდებით და მე გავაგზავნოთ გადათვლა. მარა, ერთი რაღაცა, მაშინ ესე გავაკეთოთ, ორშაბათს ვერ ჩავნიშნავთ. ორშაბათს ვერ ვნიშნავთ, შევხედოთ, მოდით ესე გავაკეთოთ. მოვლენებს, მოვლენებს წინასწარ, მოვლენებს წინასწარ ნუ გავუსწრებთ. შეიძლება ისეც მოხდეს, შეიძლება ისეც მოხდეს, რომ მაგალითად ეხა ჩვენ ვართ ერთი კომისია, ხო? ეხა პირობითად ვიყობით ორ ჯგუფად. შეიძლება თქვენ რომ წახვიდეთ, მაგ დროისთვის ჩვენთან რაღაცა პროცესები ბოლოსკენ მიდიოდეს და სიტყვაზე ერთი უბანი თუ დაგჭართ, აუდგეთ და ის ერთი უბანი გადმოვიტანოთ ჩვენ ოთახში და ჩვენვე გადავთვალოთ. ხო, ანუ თემა რა არის? ახლა წინასწარ არ უნდა ვიმსჯელოთ იმაზე, ვიკამათოთ მით უმეტეს, რაც ჯერ არც ვიცით როგორ იქნება და რანაირად იქნება. ჩვენ თქვა პირველ საათზე ხუბობთ შესვენება. პირველ საათზე ზუსტად გვეცოდინება დაახლოებით რამდენი დღე. კი ბატონო. კი ბატონო. დაახლოებით ის 3 საათი, თუმცა პირველი უბანი შეიძლება ცოტა უფრო ძნელად წავ, ანუ პირველი რახან არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შევხედოთ სიტუაციას, გავაანალიზოთ და დაახლოებითი მონახაზიც გვექნება და იმ შესვენებაზე შეგვიძლია რომ ვიფიქროთ რამდენ დღეზე არის საუბარი. შეიძლება მართლაც 2 დღეში ვეტევით. თუ კიდე 7 დღე იყოს, კაცო, არა მოკლედ. აბსოლუტურად გეთახმებ. კი ბატონო, კი ბატონო. შევთანხმდით. კარგი. მადლობა, სხდომა დახურულია.